ახალგაზრდა იურისტები კონტროლის პალატის წინააღმდეგ არასამთავრობო ორგანიზაცია ქართული ფეხბურთის კომაგის დაჯარიმებას უკანონოდ მიიჩნევს. ასოციაცია განცხადებას არცელებს, სადაც წერია, რომ ქართული ფეხბურთის კომაგის კონტროლის პალატის მიერ ნახსენე პერიოდში არც იურიდიული და არც ფიზიკური პირებისგან შემოწირულობა არ მიუღია. არ გამოუყენებია ფინანსური რესურსები საარჩევნო მიზნებისთვის, რაც მის მიერ წარმოდგენილი საბანკო ანგარიშების ამონაწერებიდანაც ჩანს. ორგანიზაციის ფინანსური ბრუნვა 30 მაისიდან 4 ივნისის ჩათვლით ნულისტულია. ტოლია. სამთავრობო ორგანიზაცია აზრით, ქართული ფეხბურთის კომაგის ანგარიშების დაყადაღება და 5000 ლარიანი სანქცია კანონს არღვევს. შეგახსენებთ, რომ 2 ივნისს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ქართული ფეხბურთის კომაგი უკანონო შემოწირულობების გამო სამართალდამღვევად გამოაცხადა.